მოგესალმებით, მათე მოტორსიდან, ახლა კი გადავიდეთ პიკაპების განხილვაზე. ესე იგი, რა მინდა ვთქვა, ეს არის 2024 წლის პიკაპები, გვაქვს წარმოდგენილი ოთხ ფერში, გვაქვს თეთრი, გვაქვს ეგრეთ წოდებული სველი ასფალტი, გვაქვს ვერცხლისფერი და შავი, რა თქმა უნდა. როგორც ხედავთ, 2024 წლის პიკაპი, Mitsubishi L200, საგრძნობლად განსხვავდება 2023 წლის მოდელისგან ექსტერიერით. აი ასეთი აგრესიული ცხვირი აქვს ახალ მოდელს, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს. აი რაღაცნაირი არის რა, რომ დაინახავ და ცოტა შეგეშინდება, რაც ძალიან კარგია პიკაპისთვის. მოდგენილი გვაქვს ალუმინის დისკები, რომელიც არის 17-იანი. მათე მოტორში ძალიან ინტენსიურად ვმუშაობთ სწორედ ამ პიკაპზე, <clears throat> Mitsubishi-ზე L200-ზე, სრულიად ახალზე და მინდა ვთქვა, რომ ყველანაირი აქსესუარი გვაქვს ამ ავტომობილისთვის. ბედლაინერები, ანუ შიგნით ჩასაფენები რაც არის, ორიგინალი გვაქვს ეგ, გადასაფარებლები გვაქვს იმისათვის, რომ გადაიხუროს მისი უკანა ნაწილი საბარგული. ასევე გვაქვს ყველაფერი, რაც კი შეიძლება დაჭირდეს თქვენს პიკაპს, ორიგინალი თანაც, ასე რომ მობრძანით მათე მოტორში. მოდგენილი გვაქვს ძალიან მაღალი ხარისხის ნაჭრის ინტერიერი. ეს ავტომობილი არის კომპლექტაციის მიხედვით, ეს ავტომობილი არის სუფთა სამუშაო ავტომობილი, აი რო არ დაგენანოთ, აი რო გაასაზიზღროთ პირდაპირ, მაგალითად ნადირობის დროს და ასე შემდეგ. ესე იგი, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ის ფაქტი, რომ გვაქვს ხიდების მექანიკური ჩამფრთველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თქვენ პიკაპს იძენთ სუფთა სამუშაო მიზნებისთვის. ამიტომ, მინდა ვთქვა, რომ ასეთი კომპლექტაცია პიკაპის გვყავს მხოლოდ მათე მოტორში, იმიტომ რომ ეს არის სპეცშეკვეთით დამზადებული კომპლექტაცია, ამიტომ მობრძანდით ჩვენთან, აღმაშენებლის ხეივნის 174-ში. ავტომობილის ძრავი არის 2.4 ტურბო დიზელი, ასე რომ როდესაც დაქოქავთ, ასეთი ხმა აქვთ. როგორც ყველა დიზელის ავტომობილს. ერთი მომყიდე რა, ერთი ავტომობილი მომყიდე. აუ, ძალიან კაი გამარჯობა. საახალწლოდ მომყიდე, მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოგეწონებათ შავი შავში. სად არის? გარეთ არის და სპეცშეკვეთა და დავბრენდავთ, ხო? საახალწლოდ ხო დამიკლებ ას? საახალწლოდ თქვენ მოგყიდით 25900-ად. დიდი მადლობა. ეს განაცხადი ფასთან დაკავშირებით არ იყო ხუმრობა. პიკაპი ნამდვილად 2024 წლის Mitsubishi L200, ბირკით 2024 წლის ღირს 25900 დოლარის ექვივალენტურ არხს. სად იპოვით კიდევ ასეთ წინადადებას, მე არ ვიცი. მინდა დავამატო, რომ 6 წლის ნაცვლად პიკაპზე ახლა გვაქვს უკვე 10 წლიანი გარანტია, ამიტომ იჩქარეთ. პიკაპების რაოდენობა შეზღუდულია, შეთავაზება. იმიტომ რომ 10 წლიანი გარანტია არც ერთ პიკაპს არა აქვს. არც ერთ ავტომობილს არა აქვს 10 წლიანი გარანტია. გელით მომხმარებლებს მათე მოტორში, აღმაშენებლის ხეივნის 174-ში წარმატებას გისურვებთ, კარგად იყავით და შევხვდებით.